Საფეხბურთო კლუბი თბილისის დინამო ახალი სეზონისთვის რამდენიმე ფეხბურთელით გაძლიერდა დღეს დინამო არენა საპრესკონფერენციო დარბაზში ახალწვეულების წარდგენა მოხდა ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპის დაწყებამდე ქვეყნის ყველაზე ტიტულოვან კლუბში ჩეხი ცენტრალური მცველი რადეკ დოსოუდილი ესპანელი ფორვარდი რაფა ხორდა მცველი ლაშა თოთაძე ფორვარდი გიორგი ჩირგაძე და ესპანელი ნახევარმცველი რაფა გარსია ჩაირიცხნენ გუნდის მთავარმა მწვრთნელმა მიხეილ დილეკმა დღესვე ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხა შეგახსენებთ რომ თბილისის დინამო უეფას ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე ასპარეზობას 16 ივლისს დაიწყებს დინამო არენაზე თბილისური კლუბის მეტოქე აქტობე იქნება. ორი ნაყოფიერი შეკრება გავიარეთ, სადაც მთავარი აქცენტი ფიზიკური მომზადებაზე გავაკეთეთ ამხანაგურ თამაშებში. ჩვენთვის მთავარი შედეგი არ იყო, მთავარი ფეხბურთელების მომზადება იყო. გავიარეთ ნაყოფიერი შეკრება, ვითამაშეთ ამხანაგური მატჩები, რაც ძალიან დაგვეხმარა. გუნდში კარგი გარემოა, აუცილებლად უნდა დავძლიოთ აქტობეს ბარიერი.